საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების კამპანიის ფარგლებში შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო მაგაგიწელის სახელმწიფო უნივერსიტეტში გამოფენა გამართა. კამპანიის ფარგლებში უნივერსიტეტის ეზოში მომსახურების სააგენტოს სპორტული ავტომანქანები და საგზაო მოძრაობის ბანერები გამოიფინა. უნივერსიტეტის შენობაში კი წარმოდგენილი იყო სპორტული კლუბის სპორტსმენების მსოფლიო და ევროპის ჩემპიონატებზე მონაწილეობის ამსახველი ფოტოები და ეროვნულ არქივში დაცული გასული საუკუნის ფოტოები, რომელზეც აღბეჭდილია პირველი ავტოსაგზაო შემთხვევა, რომელიც ქუთაისშია დაფიქსირებული. მომსახურების სააგენტოს დირექტორმა სტუდენტებსა და დამთვალიერებლებს საგზაო მოძრაობის კამპანიის მნიშვნელობაზე ესაუბრა. 2015 წლის დეკემბრიდან შინაგან საქმეთა მინისტრის გიორგი ბებრიშვილის ინიციატივით დაწყებულია მთელი ქვეყნის მასშტაბით უმნიშვნელოვანეს საინფორმაციო კამპანია საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების მიმართულებით. სწორედ ამ კამპანიის ფარგლებში დღეს ჩვენ ვიმყოფებით ქალაქ ქუთაისში. ამ კამპანიაში ჩართულები არიან ქალაქ ქუთაისის მერი, ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელობის უნივერსიტეტის რექტორი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია სტუდენტები. სწორედ სტუდენტები არის ის მნიშვნელოვანესი ძალა, რომელიც ამ კამპანიას ძალიან წინ წასდევს და მოუწოდებს კიდევ უფრო მეტ ადამიანს რომ ჩაერთოს ამ მნიშვნელოვანეს კამპანიაში. ბოლო პერიოდში მანქანების რაოდენობის ზრდამ, რა თქმა უნდა ტექნოლოგიურმა განვითარებამ და მანქანების შესაძლებლობის ზრდამ, განსაკუთრებით საყურადღებო გახადა საგზაო უსაფრთხოების საკითხი. ჩვენ ქალაქში არაერთი ფაქტის მოუსწრევა, რომელიც საუბედუროდ ცუდი შედეგებით დასრულდა, თუმცა არ ხდება ამ ყველაფრის დაცვა და ეს კამპანია მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია ახალგაზრდებისთვისაც, რადგან აქ წარმოდგენილი არიან ის ადამიანები, ვისაც ძალიან დიდი მიღწევები აქვთ ამ სახეობაში, ავტომობილური სახეობაში და ათმიერ ახსნილი განსაკუთრებით უფრო დასაჯერებელია და მისაგები არის. ჩვენ სხვადასხვა პროექტებზე ვმუშაობთ ერთად და ეს პროექტები მოიცავს, რომ რაც შეიძლება უსაფრთხო იყოს ქალაქში, როგორც ფეხით მოსიარულეთა, ასევე ავტომობილით მოსიარულეთა გადაადგილება და ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში უკავშირდება, რომ მართვის მოძრაობის აგების პროცედურები საჭიროებს უკვე დახვეწას და არა მხოლოდ ერთ ადგილას გამოცდის ჩაბარებას, არამედ სწავლება უნდა მოხდეს ქალაქის ტერიტორიაზე შესაბამისად შერჩეულ მარშრუტებზე.